დღეს აღვნიშნავთ სურსათის მკურნალობის მსოფლიო დღეს. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის სურსათის მკურნალობა, განსაკუთრებით იმ სტრატეგიასთან, რაც ჩვენ გვაქვს ამ მიმართულებით. ქართული პროდუქტი უნდა იყოს ასოცირებული ხარისხიან პროდუქციასთან, შესაბამისად ამ მიმართულებით განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის სურსათის სააგენტოს აქტიური და ბიზარმიმართული მუშაობა, რაც თავისთავად ცხადია ვახორციელებთ. განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანი არის, რომ ჰარმონიზაციაში მოვიდეს იმ საერთაშორისო ვალდებულებებთან და კანონმდებლობებთან, რომელიც გვაქვს და რომელსაც ვახორციელებთ, რადგან ერთის მხრივ უზრუნველყოთ სურსათის უვრნებლობა და მეორეს მხრივ შეიქმნას ის კიდევ უფრო ძლიერი პლატფორმა იმისთვის, რომ საქართველოში საქართველოს ნაწარმოები პროდუქცია იყოს აპრიორში ასოცირებული ხარისხიან პროდუქტთან, რაც თავისთავად უზრუნველყოფს არა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე, არამედ როგორც საექსპორტო პროდუქციის კიდევ უფრო მეტ საექსპორტო პროდუქციად კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ის ღონისძიებები, რომელსაც სურსათის ეროვნული სააგენტო ახორციელებს.